Propaganda, latinuri sitqa da gavrtselebas nishnavs. Propagandis mizania mosakhleobashi religiis, raime shekhedulebebis, stavlebis, mozgrebis, tsodnis gavrtseleba. Bolo tslebshi sitqa propaganda uarqopiti konotatsia sheizina. Arada, propaganda siketesat sheizleba imsakhurebodes. Ilia Chauchovadzem da kai khalkma tsera kitqvis gamavrtselebeli sazogadoeba ro shekmnes. Eges propaganda iqo. Kargi propaganda. ქრისტიანობა რომ იქადაგეს საქართველოში, ეგეც პროპაგანდა იყო. ვიღაცები უკმაყოფილო იქნებოდნენ მაშინ. არმაზის კულტს გვართმევენ ხალხო. მაგრამ არ გივქენით ხო, რომ არმაზის თაყვანის მცემლებად არ დავრჩით? აი ცერითო რო გვეუბნებიან, ესეც სიკეთის პროპაგანდაა და ადამიანების სიცოცხლის გადარჩენის მიზანი აქვს. ბოროტი პროპაგანდა ამბობს, ვაქცინაში ჩიპებია, არა იცრათო. მარტო ჩვენი დამზადებული ვაქცინა სპუტნიკიაო, კაი. აქვე გეტყვით რომ სხვადასხვა მონაცემებით ჟირინოვსკი სპუტნიკი 7-ჯერ იყო აცრილი. ამ წინადადებაში ყველაზე ლამაზი სიტყვა იყო. ნაწილობრივ ეს გადაცემაც პროპაგანდაა, იმიტომ რომ ბინძური პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაც პროპაგანდაა. პროპაგანდა ყოფილა ეს ცხოვრება.